სამართალ დამცველებმა ბათუმში იარაღი და ნარკოტიკული საშუალება ამოიღეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის პოლიციის დეპარტამენტის ბათუმის საქალაქო სამართლოს თანამშრომლებმა ირანის ისლამური რესპუბლიკის მოქალაქე ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე დააკავეს. საქართველოს მოქალაქე კი ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვის ფაქტზე. პოლიციელებმა ბინიჩხრეკისას 24 გრამი გამომშრალი მარიხუანა, პისტოლეტ, ტყვიან ბრქვევი, პისტოლეტი და 10 საბრძოლო ვაზნა ამოიღეს. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვისა და ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული საცხოვრებელი ბინიშხრეკისას 24 გრამი გამომშრალი მარიხუანა, ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალა ამოვიღეთ. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვისა და ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს.